როგორ ახარ ჩემო მეგობრებო, ეხლა ვარ კენტაკიში, იგივე კენტუკიში, მოვიდა თოვლი, ესე გემრიელად თოვს, ალბათ ხედავთ, ჩვენ აქ დიზელს ვასხავთ, მე და ჩემი მანქანა. ხო და, მოკლედ, კარგად გაყინა, ეხლა მინუს 4 გრადუსია, ეს ჩვენი მეგობრები. Gaqinu. Вообще всё под маград. Родисац мозрав холме. Суратებს და ვიდეოებს იღებენ ხოლმე და ალბათ ისე უხარიათ. ჩვენ აქ დიზელს ვრახუნებთ. ხოდა აა ჩვენი ძმები ასე მუშაობენ. ო, ვითომ кай რაღაცა ქნა ახლა რა. ჭკვიანი ვითომ დაკრუგა, ესე ვერ დავაყენებო. ესე ვარ ჩაისხმევა ო დიზელიო. აკლეთ. აა. აქ დიზელი ძვირია. 2.39 ღირს. ფაქტიურად $4 ჩავასხი 166 галоны. 166 галоны ფაქტიურად თითქმის აა სავსე ბაკია თითქმის. ხო და 100 галоნიანი ბაკებია თითო. როგორც ვიცი, რა ვიცი, შეიძლება მეშლება, მაგრამ რო ვასხავ ხოლმე 200 галоნი ჩადის. ასე რომ ლოგიკას რომ მიყვეთ, სუსტად ეგრე გამოდის. რაცივა. აი ესეთი ზამთარიც დაგვიდგა. აა რა კარგად ჩანს ჩვენი თოვლი. ხო, ჩვენი ძმაკაცები გაყინულები არიან. ხო და ასეთი ამბები არიან, ესენი кай ფულს აკეთებენ ჩვენი ძმები. მოკლედ დაგიბრუნდებით ამას. ეხლა ვაუ, რა თოვლი მოდის ასე ხართ. მოკლედ დაგიბრუნდებით კარგი ამინიდან, იმიტომ რომ კარგ ამინში მივდივარ წესით და რიგით ჯორჯიის შტატში. ნახეთ ხალხო, ძალიან დიდი მანქანაა იქ გადავარგმული. საწყალი ღმერთო ჩემო. მეორე მანქანას არის შეჯახებული. Зулепс мица. А, есть я. Чего мне говорю? Вот это так авария ხდება ხოლმე. Рискарс, ესე რო ვთქვათ. იმიტომ არა, რომ ანუ დაკვირვებულად არ დადიან, გონიათ, რომ ძალიან მაგრები არიან. და ამ დროს ერთი შეცდომა უნდა, ერთი შეცდომა, მithumetes, როდესაც ახალი მოწვიმული აქვს. აა ფაქტიურად ერთი შეცდომა და ალეწილია ეგრევე, იმიტომ ამ ხელა მანქანას ვერ დაიმორჩილებ. ესე ადვილად რა. ვითომ
პროფესიონალები ვით ჩაგიქროლებენ ხოლმე გვერდზე და შენ მიდიხარ სიტყვაზე ახლა 45 აქ მაჩვენებელი რა. შენ მიდიხარ 45 და ესენი ჩაგიქროლებენ ვითომ 55 60 65. მაგრამ ანუ შემოვედით ნორთ კაროლაინაში. ანუ ჩრდილოეთ კაროლინა არის. ჩაგიქროლებენ და მე წინ აღმოჩნდებიან რომ ალეწილები არიან რა მოკლედ. და ჭკუას ვერ ასწავლე, იმიტომ რომ ყველა თავისებურად აზროვნებს და რომ წაუხსნარო სიტყვაზე აი ესე რატო დადიხარ, გეტყვის რომ იცი რა, მე ძალიან დიდი ხანია. ეხა ეს FedEx-ის მანქანა იყო, როგორც დავინახე. FedEx თუ UPS, ანუ FedEx-ი იყო ყველა ვარიანტში. ორ ტრაილერიანია, ანუ უკან აქვს ორი ტრაილერი მობმული. ერთი ტრაილერი აქვს მობმული და მეორე ტრაილერი აქვს მობმული კიდე რა. თითო ტრაილერი, მაგათი თითო ტრაილერი მე მგონი 45-იანია რა სიგზეში. 45-ია, ჩემი არის 53 ფიტიანი და ის არის 45-იანი, როგორც ვიცი, შეიძლება ვწდები. შეიძლება 42-იანიც იყოს, რა ზუსტად არ მახსოვს სიმართლე გითხრათ, მაგრამ ანუ პატარა ტრაილერებია ორი ცალი. ხო და იმის დამორჩილებას აი შანსი არ არის რა იმის დამორჩილება რა მით უმეტეს ესეთ ადგილას. რა ვიცი, რაზე ფიქრობს ეს ხალხი, რომ სადე ჩქარებოდ პრინციპში სიცოცხლეზე მნიშვნელოვანი რა არის ახლა ამ შემთხვევაში, ხო და გინდა ყველა შემთხვევაში აი ლეწებიან და მე აი ეს ამდენი ხალხი ელოდება აი ესე. ეხა ეს რამენი ხანია მოვდივართ უკვე ჩაყოლებაზე, სულ ეხა ეს იქნება კილომეტრებზე და რა ვიცი, ძალიან შორს. აბა ვიღაცის შეცდომის გამო მოკლედ ძალიან ბევრი უბედურება ხდება მოკლედ რა, ესე რომ თქვა. თხილათი არეთ ჩემო მეგობრებო, ყველა ხილათ და დაკვირვებით რაც თავარია. სხვის ცხოვრებასაც პატივი ვცეთ და გაუფრთხილდეთ. ესე იგი, აქედან ჩავდივარ, დაღმართი არის 8 მაილი, ალბათ 13-14 კილომეტრი ხო არის. დაღმართია კაი დიდი ხანი და ეს დაღმართზე ეხა ეს მანქანები აი ჩაყოლვე ეს როდის ეს ერთი 5-6 საათი ისე იდგებიან ეხლა აქ ეს საწყლები აი ეს როანათებს დასახმარებლად შეიძლება მიდიოდეს და ვერც გაატარებს რა ფაქტიურად ვერ გაატარებენ ვერავინ იქით სერვის გზა რომელიც ის არის რა ქვია აი ეს გვერდზე ეს პატარა გზა ზოლის იქითა გზაზე წესი და რიგით პოლიცია და ისინი დადიან რო რაღაცა იყოს გასავლელი რო ქონდეს რა მაგრამ იქითა მხარეს იქითა ზოლს ეგ არა თუ აქ მე ვინდენი მანქანა რომ ან დიდი მანქანა რომელიც ამწეკრანია გადამყვანია ანუ მანქანის დიდი ტრაილერის ფაქტიურად ვერც გაეტევა მან, იმიტომ რომ ძალიან დიდია ისინი რა, გაბარიტებში ძალიან დიდია და იმ სერვის გზაზე ვერ გაივლის შანსი არა. აი ესეა ჩემო მეგობრებო, როდესაც ვიღაცის შეცდომას ეწირება რა. ახლა მანქანაზე შეცდომის უფლება არ აქვს არავითარ შემთხვევაში. 1%-იცაც კი. სამწუხაროდ ამას ვერ ხდები. ხო. აქედან განთავისუფლდა. ემატება და ემატება მანქანები, კი არიციან ესე რომ გაჩერდებიან. ესეთია ჩვენი ნორთ კაროლაინა. დილოეთ კაროლინა და ვესტ ვირჯინია არის ძალიან ლამაზი, აი ორი ისეთი ტყე
ebiani adgilebia ti uzleresi guneba da umetesi tschovelebi prinvelebis raodenova akak qualaze metia chtiloit karolinashi da west virginiashi visats guneba uqars moglet akakari namduli amerika ese rotvat ra khoda შემოგიერთდებით ცოტახანში. აი ჩემო მეგობრებო, აი ამაზე ვიძახდი. აი ესეთი რაღაცები ხდება, ანუ ეგრევე სრიალები, ანუ ჩვენნაირად არატარებენ რა. აი ბებოზი საერთოდ. აი ესე რომ მოწვიმავს, მოწვიმს. ეგრევე გადაცვენილები არიან, გამარჯობათ ყველას. გამარჯობა არ მითქვია, გამარჯობათ ყველას, მოგესალმებით. მეგობრებო, ახლა ვარ ტენესიში. ხო და ესეთი მოუშული ამინდია, მაგრამ ჩვენ კაი ხასიათზე ვართ. იმიტომ რომ აქ ცუდ ხასიათზე თუ იქნები ყველა ვარიანტში, იმოქმედებს ეს შენს პროდუქტიულობაზე. და მინდა რაღაცეები განახოთ აქეთ მხარეს. ეხა მივდივარ ჩამოსაცლელად და აუცილებლად გადავიღებ როგორ ვცლი, ანუ როგორ ვაყენებ პროცედურებს თუ გადამაღებინებენ იმ დაწესებულებაში შიგით მხარეს რას ვაკეთებ, მაგასაც განახებს და საინტერესო გადაცემა გველოდება. მოკლედ დამელოდეთ და პრინციპში რა დამელოდეთ, ანუ უნდა გადავაბა ყველა ვარიანტი ეს ვიდეოდან. ამიტომ თქვენთვის იქნება 2 წამი, ჩემთვის კიდევ ზუსტად 17 წუთი. მოკლედ მეგობრებო, ეს არის ჩვენი საბუთები, რითაც მივდივართ ოფისში და ვეუბნებით რომ ჩვენ აქ გვაქვს ჩამოცლა, ერთ-ერთი ჩამოცლა იმ სამიდან, რომელიც გვაქვს დღეს გასაკეთებელი და ჩვეულებრივად კეთდება, ჩვეულებრივად უნდა ჩამოცალოთ უბრალოდ აქ. მოკლედ ვნახოთ. Excuse me. What is receiving here? Receiving. Receiving? Yeah. It depends what it is. It's late. Late? Yeah. Look at me, Gobrebo. I found a Gachino to go back in it, Mankans.
მოკლედ ჩემო მეგობრებო, ვეცადე ჩამეწერა კარგი ვიდეოები. ერთმანეთს გადავავი, ალბათ მოგეწონებათ, მე ვფიქრობ. და ვეცდები რომ კიდე ჩავწერო, ვეცდები რომ უფრო დავხვეწო კარგად ვიდეოები, კარგი მიმდევრობა გავაკეთო, უბრალოდ რომ მუშაობ თან. ფაქტიურად აი წუთებში ვჩერდები ხოლმე, წუთები ჩერდები ხოლმე, რომ გადავაბა ხოლმე რაღაცები გავაკეთო ან გადავიღო ხოლმე და სულ ყველაფერს წაფათ ვაკეთებ ხოლმე, რომ მალე გავაკეთო ყველაფერი. იმედია მოგეწონებათ, იმედია ბევრი ვიქნებით, უკვე 44 ვართ. თუ მეტი არა კიდე, ყოველ დღე ემატება ძალიან ბევრი ხალხი და ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოიწერეთ ჩემი არხი. მაგრად მიხარია და ვეცდები, რომ ბევრი ვიდეოები დავდო ხოლმე. ყველას წარმატებას გისურვებთ, ყველას ჯანს გისურვებთ, ყველას სიხარულს და რა ვიცი, აი ბედნიერებას და ყველანი კარგად იყავით და მაგრად იყავით ხალხო რა. ძალიან მიხარი ხართ ყველა და რავი, იმედია ბევრი ვიქნებით მალე.